კერძოდ მე მინდა 2-20 წუთით შევეხო იმ განცხადებას, რომელიც გააკეთა რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარემ, ჩემ პარტიის თავმჯდომარემ ბატონო სამბიძემ. განცხადება ეს არის, უბრალოდ ეს არის თვითონ რესპუბლიკური პარტიის განცხადება, ჩვენი ხედვა, ასე ვთქვათ, სამომავლო პერსპექტივისა, კოალიციის და იმ პრობლემებისა და გამოწვევებისა, რომელიც ჩვენს ქვეყნის წინაშე დგას და როგორ უნდა გადაიჭრას ეს პრობლემები, ამაზე არის ეს განცხადება. კერძოდ ეს რას გულისხმობს, მინდა 2-20 წუთით თქვა, უბრალოდ აი რამ გამოიწვია ეს და რას გულისხმობს, უფრო შედარებით და კონკრეტულად. პირველი, რატომ დადგა საერთო დაუცილებლობა რაღაც ასეთი შეთავაზებების და გამოწვევების? ჩვენ გავიარეთ 2 წელი ამ კოალიციამ. გაიარა 2 წელი, ქვეყანამ გაიარა 2 წელი, როდესაც საკმაოდ მძიმე და ესეთი რთული პერიოდი იყო სააკაშვილის საკმაოდ ავტორიტარული და ცენტრალიზებული რეჟიმისა, რეჟიმისთან გადასვლისა, უფრო დემოკრატიულ და რაღაც ევროპული ტიპის დემოკრატიული სახელმწიფოს პრიობის აღშენების პრინციპებზე. ვერ ვიტყვით, რომ აქ ახლა ჩვენ უკვე ვარ ძალიან ისე ასე ვთქვათ, შორსწასული ძალიან, მაგრამ რა თქმა უნდა, მოხდა სერიოზული გარდატეხა, არის სერიოზული წინსვლა, ვთქვათ, იგივე კონკრეტულად რაც შეეხება დემოკრატიულ თავისუფლებებს, ეს არის მასმედიის თავისუფლება, ეს არის ბიზნეს პოლიტიკური წნეხის არარსებობა, ეს არის აგრეთვე ვთქვათ, სასამართლოს დამოუკიდებლობის ამ თვალსაზრისით ნამდვილად იქნა სერიოზული წინსვლა, წინ გადადებული ნაბიჯები. თუმცა ამას ჯერჯერობით არ აქვს ასეთი ინსტიტუციონალიზებული სიმყარე. ეს არ არის შეუქმნებადი. ასევე შეიძლება ვთქვათ, რომ ძალიან წარმატებული იყო იგივე ასოციირების ხელშეკრულების ხელმოწერა, მაგრამ იმის თქმა, რომ ყველაფერი აი ეს დემოკრატიზაცია და დემოკრატიული სახელმწიფო შენებლობის პროცესი უკვე არის აი ისეთ სტადიაში, რომ უკვე ამის ვასრულებთ, არ არის, ბევრი რამე არის გასაკეთებელი, იმავდროულად ასევე გამოიკვეთა პრობლემები, გარკვეული პრობლემები, გარკვეული გამოწვევები და ამის თვალის არიდება იქნებოდა პრინციპულად არასწორი. თავარი რაც და ეს რა თქმა უნდა, როდესაც ხარ ხელისუფლებაში და 2 წლის მერე უკვე ქართული ოცნების კოალიცია არის სრულად ხელისუფლებაში, ყველა დონეზე, თვითმმართველობის არჩევნების მერე უკვე თვითმმართველობაშიც უმრავლესობითაა წარმოდგენილი, მთავრობაშიც, პრეზიდენტის არჩევნებიც შედგა, სამი არჩევნები ჩატარდა, სრულად არის წარმოდგენილი და ალბათ დადგა მომენტი, როდესაც უნდა ვიფიქროთ რაღაცა ის უფრო იმაზე, რა არის გასაკეთებელი და რა იმაზე, რა იყო ადრე და ვირა დააშალა, თუმცა ესეც მნიშვნელოვანია, ბუნებრივია. კერძოდ, თავარი პრინციპი, რაც ჩვენი აზრით კოალიციის და ინსტრუმენტი უნდა იყოს, სათქოდა ეს კოალიცია და კოალიციის შემოვალი 6 პარტია, ხო, ვინც უნდა განახორციელოს აი ეს პრობლემების დაძლევა და ხელისუფლებაში. თავარი რაც კოალიციის, როდესაც ეს კოალიცია შეიქმნა, ეს იყო კოალიცია ივანიშვილის გარშემო და სააკაშვილის წინააღმდეგ, შეიძლება ასე ითქვას. ანუ ეს იყო ძალიან პერსონალიზებული, იმიტომ რომ ივანიშვილის ფაქტორის გარშე ახლა ის პოლიტიკური პარტიები ყველანი ვარსებობდით და ვიყავით, მაგრამ ვიყავით საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში, პირდაპირ უნდა ვთქვათ, და თვითონ ბიძინა ივანიშვილის ადამიანს, რომელსაც ჰქონდა ძალიან დიდი ავტორიტეტი, უპირველეს ყოვლისა მორალური ავტორიტეტი, არა მარტო მატერიალური, არამედ მორალური ავტორიტეტის დიდი და ხალხშიც ისეთი სახელი, რომ შეძლო აი ამ კონსოლიდირებამ ოპოზიციური სპექტრის და გამარჯვების მოპოვება, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ეს იყო მის გარშემო შეკრებილი და პერსონალური ფაქტორით უპირველეს ყოვლისა გაერთიანებული, თუმცა მაშინვე იქნა, რა თქმა უნდა, გარკვეული პრინციპები ჩამოყალიბებული და შეჯერებული, მაგრამ მაინც, რა თქმა უნდა, ივანიშვილის პერსონალური როლი იყო გადამწყვეტი. მეორე ის, რომ ესეთი ფართო სპექტრის პოლიტიკური ძალები იყო, მიუხედავად იმისა, რომ პირველი ივანიშვილი დაასახელა იყო სწორედ რესპუბლიკური პარტია თავისუფალი დემოკრატები, ანუ გამოკვეთილად პროდასავლური ორიენტაციის პარტიები, მაინც საკმაოდ ფართო სპექტრი შეიკრიბა ბოლოს. საკმაოდ ფართო სპექტრი შეიკრიბა ოპოზიციური ძალების და პრინციპში ამათი გაერთიანების პირველი არჩევნებამდე მთავარი მიზანი იყო სააკაშვილის რეჟიმის შეცვლა, აი დამარცხება. ახლა ფიქრობ 2 წლის მერე დადგა ის, რომ ოდესაც ჩვენ უკვე არ უნდა ვილაპარაკოთ იმდენი, რომ აი სააკაშვილის რეჟიმი რო ეს დაგვიტოვა, აი ამაზე აპელირება ალბათ უნდა იყოს უფრო ნაკლება, თუმცა რა თქმა უნდა არის გარკვეული მემკვიდრეობა, რომელიც დასაძლევია, მაგრამ ალბათ უფრო მეტი უნდა ვილაპარაკოთ და ვიფიქროთ იმაზე, რა ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ, ჩვენ რას თავაზობთ და ჩვენ რა რეფორმებს ვატარებთ და არა იმაზე, რომ რაღაცას ხელს გვიშლის იქ ნაციონალური მოძრაობის დესტრუქციული კრედები. ეს მე მგონი უნდა გადავიდეს მეორე პლანზე, ვაკეთოთ ჩვენ. ანუ ეხლა თუ კი ეს იყო ადამიანის გარშემო გაერთიანებული კოალიცია, უფრო მეტად და ერთი კონკრეტული ადამიანის მმართველობის წინააღმდეგ, ახლა ჩვენ უნდა გავერთიანდეთ უფრო მეტად პრინციპების ღირებულებითი რაღაც მომენტების გარშემო, უფრო მეტად კონკრეტული ამოცანების დასაძლევად და წინააღმდეგ თუ იქნებით ერთად, უნდა ვიყოთ აი ესეთი რაღაც წინააღმდეგ, ის რაც სახელმწიფოსთვის არის ცუდი. ანუ მეტი ფორმალიზება, მეტი ინსტიტუციონალიზება, მეტი
გამოკვეთა, ვინ რა როლს ასრულებს, როგორ როლს ასრულებს და რას ვაკეთებთ. აი ეს აუცილებლად გვჭირდება ჩვენ. აქ თავაზობთ ორ გზას, ერთი უფრო მჭიდრო ინტეგრაციას, რაც ნიშნავს იმას, რომ მთლიანად კოალიციის წევრი პარტიები მთლიანად ჩართული არიან ხელისუფლებაში, მათ შორის აღმასრულებელ ხელისუფლებაშიც, ეს ადგილობრივ დონეზეც, ცენტრალურ დონეზეც, სამინისტროები იქნება, უწყებები იქნება, მერიები იქნება, გამგეობები, ყველგან არის ეს კოალიციური პრინციპი გატარებული და სრულფასოვნად ღებულობს მონაწილეობას გასაგები აღარ, ზოგი მეტად, თქვათ ვიღაცას მეტი წელი აქვს, როგორც თქვათ, არის რაღაცა შეფოს თქვა ვიღაცას მეტი წელი აქვს და ვიღაცას ნაკლები, მაგრამ ყველა არის ასე ვთქვათ თანასწორუფლებიანი ამღები და რაღაც თავის პასუხისგებლობა აკისრია აი თავის უბანზე, რაც მას ჩამარებული აქვს. და მეორე ვარიანტია, როდესაც შედარებით ასე ვთქვათ არ ხდება ასეთი მჭიდრო ინტეგრირება, მაგრამ ხდება მეტი პლურალიზმი თვითონ კოალიციის შიგნით. ანუ ხდება რაღაც შეთანხმებები რაღაც გარკვეულ თემებზე, იმ თემებზე, რომლებიც ჩვენ გვაქვს საერთოვალდებულებები, ეფუძნება იმ საერთოვალდებულებებს, რაც არჩევნების დროს ჩვენ ვიკისრეთ, ერთი მხრივ, აი ამ ვალდებულებებს ეფუძნება იმ საერთოამოცანებს, რაც ყველას გვაქვს და ყველაში ერთიანდებით, ხდება კონკრეტული შეთანხმებები კონკრეტულ თემატიკაზე, სხვა მხრივ, კოალიციის შემოვალი პარტიები უკვე თავისი იდეოლოგიის და შეხედულების მიხედვით აფიქსირებენ პოზიციას და გამოდიან ამ პოზიციის დასაცავად. აი ეს ორი ვარიანტია, ვფიქრობ, მესამე აქ უბრალოდ არ არის თუ კოალიციის არსებობაზე ალაპარაკი. ჩვენ თავაზობთ თუ კოალიციის არსებობა რომ იყოს უფრო ეფექტიანი, უფრო კარგად გადაწყვიტოს ის ამოცანები, რომელიც მის წინაშე დგას, ან ერთი გზით უნდა წავიდეთ, ან ორი გზით. ჩვენ პირადად მზადავართ, რესპუბლიკური პარტია მზადავართ ორივე ვარიანტისთვის. ჩვენ ეს შეთავაზება გვაქვს გზავნილი კოალიციის პარტნიორებისთვის, მანამდე მოხდა ეს, სანამ საჯაროდ გამოქვეყნდებოდა და ამჯერად ველოდებით რაღაცნაირად ამ თემაზე, შეიძლება ხე საჯაროდ არ იყოს ამაზე დისკუსია, მაგრამ რეალურად მოვლენათა განვითარება ალბათ გვიჩვენებს საიწავად, უფრო პირველი ვარიანტისკენ წავალ თუ მეორე ვარიანტისკენ, ამას გვიჩვენებს უფრო მოვლენათა განვითარება. გიპასუხებთაც. ბატონო, არა, ეს პრობლემა არ არის. ჩვენაც ორი მიმართულებაც როდესაც ვლაპარაკობ, ეს თავისთავად პრობლემა კი არ არის, ეს არის პრობლემები არის ქვეყნის განვითარებაში რაღაც, ხო? რაღაც პრობლემა გამოიკვეთა. თქვათ, აი გვაქვს სიტყვაზე ამბობ, აი იყო ბოლოს გახშირებული რაღაცა ეს ოჯახური ძალადობის რაღაც პრობლემები. არის ეკონომიკაში, შეიძლება რაღაცაში ცენსურა, რაღაცაში პრობლემა, თქვათ არა. აი ამის გადასაწყვეტად, რომ ხელისუფლება უნდა გადაწყვეტოს, ხო, პირველ რიგში ოპოზიცია ხო ვერ გადაწყვეტს ამ პრობლემას, ოპოზიცია უფრო აკრიტიკებს და თავაზობს რაღაც ალტერნატივებს და ხელისუფლება უნდა გააკეთოს ეს საქმე. აი ახალ ხელისუფლებაში არის კოალიცია, კოალიცია უნდა უფრო ეფექტურად იმუშაოს, უფრო ეფექტურად გადაწყვეტოს ის პრობლემები, რაც არის მდინარე ქვეყნის წინაშე. აი ამის ორი გზა არსებობს, ვფიქრობ, კოალიციური პრინციპი, იმიტომ რომ ჩვენ პირველად დავართ ახლა იმ სიტუაციაში, როდესაც 6 პარტიაა ხელისუფლებაში ერთდროულად. ასეთი რამე ადრე არ ყოფილა, კოალიცია იყო ერთი პარტია, მე ეს ერთი პარტია იქცეოდა რაღაცა მონსტრად და თლიანად შეეძებოდა ხოლმე სახელმწიფო აპარატს და ბიუროკრატიას. ეს არ უნდა მოხდეს ამჯერადაც, ვფიქრობ, და რაღაცა უნდა გადავიდეთ იმ ევროპულ მოდელზე, რასაც ბევრს ვლაპარაკობთ. ევროპული დემოკრატია პირველ რიგში გულისხმობს, რომ საზოგადოების მონაწილეობა ქვეყნის მართვაში, საზოგადოების, ხალხის, ადამიანების მონაწილეობა ხორციელდება თვითმართველობების და უპირველეს ყოვლისა სწორედ პოლიტიკური პარტიების მეშვეობით. სწორედ პოლიტიკური პარტია ის ინსტრუმენტი, რომელსაც საზოგადოება იყენებს იმისთვის, რომ ქვეყანა მართოს. სხვანაირად ქვეყნის მართვა არ ხდება. ისმენთ, სხვა თემებზე თუ არ შეკითხები, მე ზადავარ ყველაფერზე იპასუხოთ. ბატონო? ფერმოლოდენი არ აქვს, ხა საერთოდ მიტინგის ჩატარება და აქციის მოწყობა არის კონსტიტუციური უფლება ყველა პოლიტიკური ძალის. ხა მე იმის მეთანხმები თუ არა, მათ მოთხოვნებს ეს მეორე საკითხია, შეიძლება კატეგორიულად არ ეთანხმებოდე, მაგრამ კონსტიტუციის და კანონის პარაგრაფში აქციის მოწყობა და მიტინგის ჩატარების უფლება ყველას აქვს. ხა ამაზე საერთოდ არ ვიცი, ფიქრობ, ხელისუფლება საერთოდ უნდა ხარჯო. ეს მე რა ვიცი როგორ იქნება, ეს საკი შევხედავთ, ჩატარდება აჩვენებებს დარწმუნებული ვარ და ნახავთ ყველა. რა ვიცი, მე მგონი ეს ჩვეულებრივი პროცესია ქვეყნის პოლიტიკური ცხოვრების, რომ ვიღაცა ატარებს აქციას და მიტიკს. ეხა რაიმე ამისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობის მინიჭება, ვფიქრობ, იქნებოდა ძალიან არასწორი. საუბარია რომ ამ აქციაზე ხდება იმ პოლიტიკურ პარტიებს, რომლებიც არიან ნაციონალური მუდმივი საკითხი. მე როგორც გითხარით, აი საერთოდ მაინტერესებს იქ მივა ვინ არა. ახლა მე არ ვიცი ახლა რომელია ნაციონალური მოძრაობის სატელიტი პარტია, მაგალითად, რომელსაც რაიმე გავლენა აქვს საზოგადოებაზე. იცით ასეთი.
მე არ ვიცი ესეთ პარტია მაგალითად. ამიტომ ეხა ავიცი ვინც მივა, ვინ არ მივა, ეს მათი გადასაწყვეტია. ნუ ბუნებრივია კოალიციის შემოვალი და ხელისუფლების შემოვალი პარტიები, რომ ამაში არ მონაწილეობენ, ალბათ ეს ბუნებრივია. დანარჩენი ეხა ვინც თვლის და რაღაცა რომ სწორია ის მოთხოვნა და ხარი უნდა დაუჭიროს, ეს მის საქმეა. ჩვენ ეს საზოგადოება მე შეაფასებს და მათი ამორჩეველიებს. ჩვენ ამის შეფასება ალბათ არ უნდა დავიწყოთ. არ არის ეს ჩვენი საქმე, ვიღაც აქცია სათავე ჩაატაროს კი ბატონო, ჩვენი საქმეა, ხელისუფლების საქმეა, დაიცვას კანონი, მისცეს გამოხატვის საშუალება და არ დაუშვას რაღაცა იქ დაპირისპირებები და არეულობები მე. აი ეს არის ხელისუფლების საქმე, მეტი არაფერი საქმე არა, ხელისუფლებას უცხო ვიღაცა აწყობს აქციას. მაგრამ ეს ვიცავდა მაგ ინფორმაცია, რომ ოსურ ოსელსა და რუსეთ შორის საერთო შეგრულება, ზუსტად იგივე, რაც დაუშვებია, სკავსი ის ხოლმე. თუ ხედავთ, არის მიზანი მარტივი რაღაც კონკრეტული რაღაც სქემის დიდი გეგმის დასაწყისი და რაღაც განვითარება და რაღაც ხელისუფლებას რამდენი ეს რომ რა თქმა უნდა რუსეთის მხრიდან ეს აგრესიული ქმედებების გაგრძელება და რუსეთი ცდილობს გააფართოვოს თავისი გავლენა და შემოიმტკანეს მტკიცოს და უფრო მეტად იყოს წარმოადგენილი სამხედრო პოლიტიკური თვალსაზრისით და თავის ოკუპირებულ მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ამ ეს ჩანს აშკარაა იგივე საფხაზეთთან დაკავშირებითაც ამაზე ადრეც იყო ლაპარაკი. ეს აშკარაა ჩანს უკრაინაში მისი ქმედებით. აგერ ჩვენ საქართველოს მიმართ მისი ქმედებით ეს ძალიან აშკარა არის, რა შეიძლება აქ საქართველომ გააკეთოს. ალბათ ახლა ჩვენ სამწუხაროდ ბერკეტი ბევრი არ გვაქვს, ერთადერთი ბერკეტი, სერიოზული ბერკეტი, ეს არის მსოფლიო თანამეგობრობის მობილიზება რუსეთის წინააღმდეგ ამ შემთხვევაში და ამ მიმართულებით უნდა მიმდინარეობდეს სერიოზული მუშაობა. ხა კი, შეიძლება რუსეთთან ერთ-ერთზე ლაპარაკი და საჭიროც არის, მაგრამ რამდენადაც მე ვიცი, ამას არ გვაქვს შედეგი, როდესაც ასეთ რაღაცებზე, პოლიტიკურ რაღაცებზე თემებზე ლაპარაკი. ნაკლებად ამჟღავნებს რუსული მხარე ამ შემთხვევაში რაღაც კონსტრუქციულ ობის სურვილს და დათვებს ის პრაქტიკულად აგრძელებს იგივეს რაც ადრე იყო და შეიძლება კიდე რბილადელა პარაკე კიდე მაგრამ მაინც თავისას აკეთებს ჯერჯერობით ასეა ყოველ შემთხვევაში ამიტომ უფრო მეტი ძალისხმევა და მეტი გააქტიურება საერთაშორისო არენას ეს გარანტია არ არის ეს არ ნიშნავს რომ ამის გამო არ გაკეთდება ის რაც რუსეთს უნდა მაგრამ სახელმწიფო საქმეა თავისას ცდილობდეს და ეცადოს და სხვა ბერკეტი ხა ზემოქმედებს ხა ჯერჯერობით არ გაგვაჩნია ჩვენ და რა თქმა უნდა უნდა ეცადოთ ყველანაირად რომ ეს არ დაუშვათ ხა თუ რაიმე ისეთი ბერკეტებიც არსებობს გარდა საერთაშორისო თანამეგობრობის ეწოლისა რაღაცა რომელიც შეიძლება გამოყენებული იქნას და ქართული სახელმწიფოს ინტერესები იქნას დაცული ისიც უნდა იყოს გამოყენებული ბუნებრივი ნახოთ შედავლოთ მოვლენათა განვითარებას იმედია რომ კონცენტრირება მოხდება ამ მიმართულებით უფრო მეტად. კარგი სიმპტომი იყო ის, რომ შედგა უშიშროების საბჭოს ხდომა, როგორც იქნა და იქ დაესწრო პრემიერ-მინისტრიც, ასევე ანუ ეს ნიშნავს, რომ რაღაცა დროცა ქვეყნის საფრთხეა. ხელისუფლებაში საკმაოდ სერიოზულად უდგებიან ამ საკითხსაც და არ არის აქ რაღაცა დავარო რაღაცა უწყებათა შორისი დავების დრო ამ შემთხვევაში, რომ არ არის დაკატადებულია, ძალიან სწორია. ასე რომ ფიქრობთ ხელისუფლება საკმაოდ სერიოზულად უდგება ამ საკითხებს და ფიქრობთ საჭიროა უფრო მეტი აქტიურობა საერთაშორისო არენაზე. არა, არ არის აუცილებელი არ კოტირებაზე, აქ კოტირების კოტირება რა თქმა უნდა შედის როდესაც ლაპარაკია პასუხისგებლობის სულ გადანაწილებაზე, რა თქმა უნდა, კოტების განაწილებაც შედის ამაში, მათ შორის თავრობაში, თქვა, აღმასრულებელ ხელისუფლებაში, თვითმმართველობებში, მაგრამ ეს ანიშნავს, რომ ყველას უნდა კონდეს თანაბრად. ეხა შესაძლებელი აქ მოხდეს შეთანხმება, ვიღაცას კონდეს მეტი, ვიღაცას ეს სხვა საკითხია, მეორე. არა, ეს, მაგრამ მონაწილეობა უნდა იყოს. ეხა დღეს ჩვენ გვაქვს სიტუაცია, როდესაც პოლიტიკური შემადგენელი თავრობაში და აღმასრულებელ ნაწილში პრაქტიკულად არ აქვს. ჩვენ გვაქვს უფრო რაღაცა გარკვეულ რაღაცას მენეჯერულ პრინციპი გვარია პოლიტიკოსი მინისტრების გვაქვს, მაგრამ პრინციპში თლიანობაში ხელმძღვანელობის სტილი და მათ შორის არამარტო სამინისტროების დონეზე, არამედ აი თვითმმართველობის მერიების გამგეობების დონეზეც არის უფრო ამ მიმართულებით, რომ ეს უნდა იყოს უფრო რაღაც მენეჯერულ რაღაც არაპოლიტიკური თლიანად და ჩვენ ვფიქრობთ, რომ პოლიტიკური შემადგენლის როლი უნდა გაიზარდოს. უნდა გაიზარდოს სერიოზულად, იმიტომ რომ ნუ ეს არის ეს ეხლა მოდის ის დრო, როდესაც ასეთ პრინციპებზე გადავიდეთ, რადგან ასეთი პრინციპებია სწორედ ყველა დემოკრატიულ ქვეყანაში. ქვეყნის დემოკრატიზაციისთვის და ქვეყნის უფრო ეფექტიანი მართველობისთვის ეს არის. პრინციპი რომ
იყოს პრაქტიკულად, ოდესაც მართველი ძალა და მართველი პარტია არის ერთი და იგივე, ანუ მართველი ქვეყნის მენეჯერულ და ასე თქვა დონეზეც და პარტია არის ერთი, როგორც იყო მოქალაქეთა კავშირი, როგორც იყო თქვა აღორძინება აჭარაში, როგორც იყო ნაციონალური მოძრაობა, ის პრაქტიკულად თავის თავს სახელმწიფოსგან არ განასხვავებს. აი ნაციონალური მოძრაობის პერიოდი რომ ავიღოთ, ერთ-ერთი მთავარი დამახასიათებელი რაც იყო, რომ მთლიანად იდენტიფიცირებული იყო თვითონ სახელმწიფოსთან. ესა როგორც კოალიციის მმართველობა შეუძლებელი ერთი პარტია და დღეს გვაქვს ჩვენ ისეთი ვითარება, როდესაც თქვა არის ქართული ოცნება კოალიციას, ქართული ოცნება პარტიაც არის, ამ პარტიას უნდა ქონდეს თავისი კონკრეტული წილი. ეს არ არის მთლიანად თელი კოალიცია, ხო? თავისი შეიძლება მნიშვნელოვანი უფრო მეტად ვიდრე ხამის წინა ივანიშვილის დაარსებული პარტია, მაგრამ რაღაც გარკვეული ნაწილი პასუხისგებლობისა. სხვა ნაწილი კიდე ხუთი პარტია და იმ ხუთ პარტიას თავისი წილი პასუხისგებლობა უნდა ქონდეს. გუნდურობა არ არის ის, რომ იტყვის თქვა ლიდერი ერთს და ყველამ და იმეორეს იგივე. ეს არ არის. მით უმეტეს როცა ლაპარაკი აქვს პარტიას. ამ შემთხვევაში უნდა იყოს შეთანხმება და მექანიზმი. სამნიცე. ანუ ჩვენი არ უერთდებით ეს პარტიის განცხადება. მთლიანად. არა, საჯაროდ იყო ეს განცხადება, საჯაროდ იყო, იყო ქვია ბრიფინგი პარტიაში და წერილობითაც გავრცელებულია, დაწერილი ტექსტიც არსებობს. დიახ, რა თქმა უნდა, ეს კოალიციის მოკლედ გითხარით, კი, რა თქმა უნდა, თავაზობთ ამორს, იქ ჩამოთვლილია პრობლემა, წერილი გავრცელებულია და გამოქვეყნებულია მედიაში, ეს ჩვენ ანუ განცხადება რესპუბლიკური პარტიის კუშინვე გამოქვეყნდა, ასევე ეს მანამდე ჯერ კიდევ სანამ გამოაქვეყნებდით ჩვენ კოალიციის პარტნიორებისთვის ცნობილი იყო, ანუ ჩვენ არ დაგვიყენები ესეთი ფაქტის წინაშე რაღაც ჩვენთვის. ჩუმად არ გაგვიკეთებია, ამაზე ჩვენ რამდენიმე თვე ამჟელობთ, დიდი ხანია ამაზე მჟელობა მიდის იგივე რესპუბლიკურ პარტიაში, რომ რაღაცას დავადგეთ, გაგრძელდეს ისევ ისე, როგორც არის თუ შევთავაზოთ იგივე ჩვენ პარტნიორებს რაღაცა სიახლე კმედებებში. აი მივედით ამ შეჯერებულ ვარიანტამდე. მე მოგახსენეთ, მე გონჩემ დამოკიდებულება, თორე დიახ, არ ვითქვია თქვენ თამა. მოსმენთან დაკავშირებით, კი ბატონო. მე პირადად ეხა მე ვერ გეტყვით ფრაქცია რა პოზიციას დაიკავებს, იმიტომ რომ მე მიმაჩნია პირადად, რომ არ არის სწორი გადავადება. მე რამდენადაც ვიცით, ჩვენი ფრაქცია არ ემხრობა შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის გასაღების დატოებას. ეს არის მთავარი პრობლემა, ანუ ის ექნება ეს ეგრეთ წოდებული გასაღები და წვდომა მოსმენებთან. ჩვენი ფრაქცია და რესპუბლიკური პარტია მიიჩნევს მიუღებლად იმას, რომ ეს კონდეს მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს, აქედან გამომდინარე, მაინც და მაინც სწორ ხარს არ მიგვაჩნია სწორად ამ საკითხის გადადება. ფიქრობ შეჯერება და ის ვარიანტი, რაც ასე თუ ისე იყო წამოყენებული, თქვა ერთ-ერთი ვარიანტი იყო, რომ ორი გასაღები არსებობდეს, ანუ ერთმანეთის გარეშე არ შეეძლოს. ერთი კონდეს თქვა იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროს, მაგრამ მეორე კონდეს თქვა ან რაღაც სპეციალური უწყება შეეკრას, ან თქვა იგივე კომპანიებს. ანუ და ორივეს კომბინირებით შეიძლებოდეს მხოლოდ აი რაღაცა ესეთი ამის განხორციელება, მოსმენის განხორციელება. ეს ვარიანტიც არის. არის მეორე ვარიანტი, რაც პრინციპში ევროპაში გავრცელებულია და რასაც არასამთავრობო სექტორი გვთავაზობს, რომ საერთოდ არ ქონდეს შინაგან საქმეთა სამინისტროს და მთლიანად იმ მობილურ კომპანიებს ქონდეთ. ჩვენთვის პირად ორივე ვარიანტი მისაღებია, ეს მისაღები უღებელია ის, რომ ქონდეს მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი ცდუნება და ტიპიურად ავტორიტარული რეჟიმისთვის დამახასიათებელი, ხოლო დემოკრატია თუ გინდეს, არ უნდა იყოს. ამიტომ გადადებას რაც შეეხება, მე მესმის, არის მოტივაცია ამისი, არ არის ის, რომ რაღაცა ხელისუფლების ამ შემთხვევაში პარლამენტის ხელმძღვანელობა მანდატურად იურიდიული კომიტეტი თამაშობს რაღაცა არაგეთელ სინდისიერ თამაშს, ეს ასე ნამდვილად არ არის. გადადების ერთადერთი მოტივაცია არის ის, რომ იქნებ კიდევ მოხერხდეს ორი თვის განმავლობაში რაღაც არის კიდევ უნდა გამოიკვეთოს რაღაც ევროპაში ევროპელი ექსპერტების და ევროკავშირიდან კიდევ რაღაც უნდა მოვიდეს რაღაც რეკომენდაცია ამ ხნის განმავლობაში ამ თემაზე და იქნებ კიდევ მოხერხდეს შინაგან საქმეთა სამინისტროსთან პოზიციების შეჯერება და რაღაც ერთიანი პოზიცია. თუმცა მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ როა გასული იმისთვის, რომ მომხდარიყო აქამდე შეჯერება და რაღან არ მოხდა, ნუ ძალიან ნაკლებად სავარაუდოდ მიმაჩნია. ამიტომ პრინციპში მე პირადად არ დაუჭერდი მხარს გადადებას ამ საკითხს. ჩემი ისაა, რომ შეიძლება დააკავოს თუ გაქვთ ინფორმაცია შესაძლოა როგორ ვფიქრობთ ამ
რაც ეხება თავდაცვის, ეხ თავდაცვის სამინისტროს აღჩინოსნების დაკავებაზე, ეხლა აქ ინფორმაცია ჯერჯერობით არის ძალიან მწირი, კონკრეტული ინფორმაცია არ აქვს. თვითონ თავდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობამ გადაწყდა, რომ ის ზადარის და საერთოდ გამჭვირვალედ გახადოს ყველა პროცესი და ყველანაირად ითანამშრომლოს გამოძიებასა და ყველა შესაბამისი დოკუმენტაცია წარადგინოს, რაც საჭიროა. ანუ მათ შორის ის ზადარის იმისთვისაც კი, რომ მოხსნას რაღაც კრიფი საიდუმლო იმ ოპერაციებს, რომელსაც ახორციელებდნენ, იმიტომ რომ საზოგადოების ინტერესი იყო დაკმაყოფილებული. ფიქრობ, გაირკვევა ახლა დასკვნების გამოტანა ჯერ უკვე მხოლოდ ამ ფაქტით პოლიტიკური პარტიისთვის ვითომედეს მიმაჩნია პრინციპულად არასწორად. ალბათ ჩვენ უნდა დავაკვირდეთ ძალიან ყურადღებით, ეს არ არის სისტემა, რომელსაც ასე შეიძლება 4 მილიონზე ლაპარაკი და თავდაცვის სამინისტროც არ არის რიგითი უწყება, რაცა რიგითი უწყება საერთარცეთი არ არის, მაგრამ ნუ მითუმეტეს მნიშვნელოვანი უწყება მთავრობის. ამიტომ რა თქმა უნდა ძალიან ყურადღებით უნდა დავაკვირდეთ და ძალიან დაკვირვებით ყველაფერს, მაგრამ ჯერჯერობით სანამ რაღაც არ გარკვეულა და სანამ არ გამოკვეთილა რაში ედება დამხმარეს მრავალი და კონკრეტულად რაშია საქმე, მანამდე დასკვნის გაკეთება მეჩნია არასწორად. მე რე აუცილებლად გაკეთდება დასკვნები, როცა ეს გამოიკვეთება. პოლიტიკური პასუხისმგებლობა თუ შეიძლება დადგეს, რომელიც გავიკვირდეთ, რომ ანალოგიურ სიტუაციაში დავით კირვაჩენ გადაწყვეტს. ახლა ამ მომენტისთვის სანამ ჯერ არ გავკულა, საერთოდ არც კი შეიძლება ამაზე ლაპარაკი იყოს, ალბათ მინისტრის პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზე. ასე საკითხი შეიძლება დაისვას მას მერე, როდესაც გაირკვევა რაღაც რამდენ რა ხდება საერთოდ, აი რამდენად არის ეს ხალხი მართლა დანაშაული, თუ არის დანაშაულები, რამდენად არის მინისტრის პასუხისმგებლობა, თუ არ არის და ნუ თუ არ არის და მეტუბედა მაშინ სხვა პასუხისმგებლობა უნდა ისვას, სხვა უწყებებს, ხო? გაირკვევა ყველაფერი, ანუ ან ასე იქნება, ან ისე იქნება. ახლა დღეს ამაზე ვერაფერს ვერ ვიტყვით საერთოდ და ზედმეტი მგონია ასეთ პასუხისმგებლობაზე ლაპარაკი ამ მომენტისთვის.